ისტორიული პროცესი უკვე დაწყებულია დელეგატების სამების საკათედრო ეკლესიაში არიან. მათ მთელი დღის განმავლობაში უნდა იმსჯელონ, ვინ იქნება ახალი პატრიარქი. დღის ბოლოს კი სამი კანდიდატიდან ერთს სინოდის წევრები გამოარჩევენ. კეჭისყრის უფლება მხოლოდ სინოდის 39 მღვდელმთავარს ექნება. სხდომა დახურულია, სამებაში დელეგატებს გარდა სხვა ვერავინ შედის, მაგრამ გადაადგილება შესაძლებელია ეკლესიის ეზოში, სადაც მოქალაქეებს მონიტორებზე ექნებათ სხდომის იმ ნაწილის ნახვის საშუალება, რომელიც არის ღია. ღიად პირდაპირ ეთერის საშუალებით გავიგებთ ასევე შედეგების გამოცხადებას. თუმცა საბოლოო შედეგებამდე წინ გრძელი პროცედურაა. ეს პროცედურები გარკვეულწილად შემჭიდროვდა, რადგან დელეგატების რაოდენობა 2000-მდეა, ამიტომ ყველა მათგანი აზრის გამოხატვას ვერ შეძლებს, მიუხედავად იმისა, რომ ამისი უფლება აქვთ. როგორ ვითარდება პროცესი სამებაში, სალომე ბოკუჩავა შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, მისგან გავიგებთ დეტალებს. Სოფო შეიძლება ითქვას, რომ დაახლოებით 10 საათიდან უკვე დელეგატებმა დაიწყეს შეკრება სამების საკათედრო ტაძარში და ბოლო 1 საათია უკვე გამოჩნდნენ სინოდის წევრები. ისინიც სხვების მსგავსად რეგისტრაციას გადიან და ასე ხვდებიან სამების საკათედრო ტაძარში, სადაც 1 საათში გაფართოებული კრება დაიწყება. ყველა დელეგატმა უნდა წარადგინოს პირადობის დამადასტურებელი მოწმობა, რის შემდეგაც სიაში მოხდება მათი გადამოწმება და სამებაში შებრძანება. სულ რამდენიმე წუთის წინ მახმა, რომ დელეგატებს გააფრთხილეს მობილური ტელეფონების შეზღუდვის თაობაზე და თხოვეს, რომ პროცესი თუ რომელიმეს თან აქვს ტელეფონი წამოღებული, პროცესის განმავლობაში ის არ უნდა ამოიღოს, შესაბამისად მკაცრად იქნება გაკონტროლებული კრებაზე მობილური ტელეფონების გამოყენება. დღეს უნდა გაიხდეს ცნობილი, ვინ გახდება საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. დაახლოებით 5 საათისთვის ჩვენ ველოდებით, რომ პროცესი იქნება დასრულებული, ის ნაწილობრივ იქნება გადმოცემული პირდაპირ ეთერის დახმარებით. თავდაპირველად სხდომას გახსნის მეუფე შიო, მოხდება პანაშვიდის აღავლენენ პანაშვილს და მოიხსენიებენ კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს. ამის შემდეგ კი დღის წესრიგი ხელის აწევით დამტკიცდება. ამის ყურების საშუალება მაყურებელს ექნება პირდაპირ ეთერის დახმარებით, შემდეგ კი სხდომა დაიხურება. სხდომის დახურვის შემდეგ დელეგატები სხვადასხვა ეპარქიებიდან იტყვიან საკუთარ პოზიციას. როგორც ჩვენ ვიცით, მომხსენებელი არის სულ 4 ადამიანი, მათ შორის ერთი არის ისტორიკოსი, თუმცა სახელები და გვარები ან ეპარქიის სახელწოდებები არ არის ჩვენთვის ცნობილი. ასევე კანდიდატები მიმართავენ შეკრებილ საზოგადოებას და საკუთარ ხედვებს წარადგენენ. მოგეხსენებათ, მეუფე იობმა და მეუფე გრიგოლ ბერბიჭაშვილმა პოზიციები საარჩევნო ხედვებთან დაკავშირებით საჯაროდ უკვე გაავრცელეს, თუმცა დღეს უკვე შესაძლებელი იქნება მოვისმინოთ მეუფე შიოს პოზიციაც სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით. ეს პროცესი იქნება დახურული, როგორც უკვე აღნიშნე, თუმცა ხმის დათვლის პროცესი, რომელშიც მონაწილეობას მხოლოდ სინოდის წევრები იღებენ, იქნება ღია და მაყურებელს ამის ხილვის შესაძლებლობა ექნება. გალობის ფონზე წარიმართება ეს სავარაუდოდ გალობელთა ჯგუფი უკვე შიგნით იმყოფება. დათვლის პროცესი კვლავ დახურული იქნება და როგორც სინოდის სხდომაზე, ასევე დათვლის შემდეგ ბიულეტენების დაწვა მოხდება შეკრებილი საზოგადოების თვალწინ. ჩვენთვის ცნობილია, რომ გამარჯვებულ კანდიდატს, ანუ მომავალ კათოლიკოს პატრიარქს დაახსახელებს მეუფე ანანია, როგორც უხუცესი და უპირატესი წევრი, როგორც დამთვლელი კომისიის, ასევე სრულიად წმინდა სინოდის და ამის შემდეგ უკვე გაისმება გალობა და სამადლობელი ლოცვა, სადაც პირველად ერთ-ერთი კანდიდატი დასახელებული იქნება როგორც კათოლიკოს პატრიარქი. მოგეხსენებათ, კანდიდატებს შორის არის მეუფე შიო, მეუფე იობი და მეუფე გრიგოლი. მეუფე შიოს წუთი-წუთზე ველოდებით სამების საკათედრო ტაძარში, თავად მეუფე იობი რუის-ურბნისის ეპარქიის მმართველი და მეუფე გრიგოლი ხობისა და ფოთის მიტროპოლიტი უკვე ადგილზე იმყოფებიან. მეუფე იობმა განცხადება არ გააკეთა, თუმცა მეუფე გრიგოლმა ჩვენთან მცირე გასაუბრების დროს აღნიშნა, რომ ყველაფერი ჩაივლის მშვიდად და გაიმარჯვებს საქართველო. პატარა განცხადებები გააკეთეს ეპისკოპოსებმაც, რომლებმაც დღეს უმნიშვნელოვანესი და ისტორიული არჩევანი უნდა გააკეთოთ და მათ აღნიშნეს, რომ ყველაფერი მშვიდად ჩაივლის და რაიმე განსაკუთრებულ ცვლილებებს შედეგების დროს არ ელოდებიან. მეუფე გრიგოლ, ამ ისტორიულ დღესთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია გაგვიჟღერეთ, ხოთ? მეუფეო, ხოთ? ყველაფერი კარგად იქნება. მეუფე, მოლოდინი რა გაქვთ? ვინ გახდება მომავალი პატრიარქი? მე ვარ შენი პატრიარქი. ვით არ საშაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა.
ერთმა დაგლოს ნებისმიერ შემთხვევაში მშვიდობა იზეიმებს და საქართველო გაიყაროს. კომენტარი არ არის თავადები. და აი ეს რომ მეუფე ანტონ, თუ შეგიძლიათ რომ კომენტარი გააკეთოთ, ცირე მოლოდინები რო გითხრათ თქვენი. აგერა და ამდენი ხალხი და ისილარ ლევან, შენ და მეუფე აბრამ, თუ შეიძლება დღევანდელი დღის მოლოდინი რო გაგვიზიაროთ. მეუფე ისაია, დღევანდელ დღეზე მოლოდინი როგორი მოლოდინებზე რა მოგახსენოთ, არის 3 კანდიდატი და დავითაოს 3-ვე მოსალოდნელია რომ გახდეს კათოლიკოს პატრიარქი. როდესაც ეს კითხვა ჩდება მეღიმება, იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ჩარევა როდესაც ხდება ყველასთან მიმართებაში, არა თქვა ახლა და ვიღაცას მიმართებაში თუ ჩაერიეს, ახლა იცით შეიძლება ბენა თქვენ ვისაუბროთ, ხო და ჩვენს კერძო საუბარში ერთმანეთს გაუზიაროთ აზრები. თქვენ მითხრათ მე ეს მომწონს კანდიდატი, მე გიგივასოხოთ რომ მე ეს მომწონს და ახლა როგორ გამოდის, მე რო გითხრათ რომ მე ეს უფრო მომწონს, ჩარევა არის თქვენს არჩევანში. ეს თქვენ ხო გინდოდათ პატრიარქობის კანდიდატობა, რატომ არ იბრძოლეთ ამისთვის? არა, ასე არის. იმ შემთხვევაში თუ ორი კანდიდატი მეცხრებს დააგროვებს და მესამე ნაკლებს, მაშინ ორ შორის მოხდეს კიდე ერთი შემდგი კონკურსი. ის განგებას მე ხა ვერ გადავწყვეტავ. როგორც უფალი განაგებს შეიქნება, მაგრამ თვითონ ეს ასეთი უპირატესობა ხმების ოდენობის უბრალოდ მეტყველებს. შეიძლება ფაქტორი არის რომ უმტირესმა თავის მოსახდეთ დაადგინა. დაახლოებით 5 საათისთვის ჩვენ უკვე გვეცოდინება ვიზე გააკეთეს არჩევანი წმინდა სინოდის წევრებმა კანდიდატებს შორის მოგეხსენებათ არის 57 წლის მეუფე შიო, რომელიც ამავდროულად არის პატრიარქის ტახტის მოსაყდრე, ასევე 66 წლის მეუფე იობი და 69 წლის მეუფე გრიგოლი. როგორც უკვე გითხარით, მეუფე გრიგოლი და მეუფე იობი სამების საკათედრო ტაძარში იმყოფებიან. ჩვენ წუთი-წუთზე ველოდებით მეუფე შიოს გამოჩენას. უცნობია რაიმე სახის განცხადებას თუ გააკეთებს ის მედიასთან, თუმცა ცნობილია რომ ის გახსნის ხდომას და მოგვიანებით უკვე სიტყვითაც მიმართავს როგორც კანდიდატი დელეგატებს, რაც შეეხებათ 1200-მდე დელეგატი არის წარმოდგენილი სამების საკათედრო ტაძარში სხვადასხვა ეპარქიებიდან, მათ შორის არიან როგორც ისტორიკოსები, ასევე სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლები, არიან როგორც სასულიერო, ასევე საერო პირები, მათ შორის მრევლის სხვადასხვა ეპარქიებიდან, საგანგებოდ ჩამოვიდნენ დასავლეთ ევროპის, ბელგიის და ასევე ამერიკის ეპარქიებიდან იმისთვის, რომ ამ ისტორიულ პროცესს დასწრებოდნენ. ჩვენ შევნიშნეთ ბიზნესმენი ლაშა პაპაშვილი, რომელიც დელეგატებს შორის არის, ასევე ლევან ვასაძე და გოგა ხაინდრავა. ჩვენი ინფორმაციით ისინი არიან მცხეთა თბილისის ეპარქიის დელეგატებს შორის. უცნობია ისარგებლებს თუ არა რომელიმე მათგანის სიტყვით, თუმცა კიდევ ერთხელ განმეორდები, დაახლოებით 7 გამომსვლელს ველოდებით, მათ შორის 3 არის თავად კანდიდატი და ამის შემდეგ დაიწყება ხმის დათვლის პროცედურა. გეტყვით, რომ გამარჯვებულ კანდიდატს დაასახელებს უხუცესი და უპირატესი წევრი მეუფე აბრამი, სავარაუდოდ სწორედ მეუფე აბრამი აღსაყდრების დროს პატრიარქს გვირგვინს დაადგამს.